მიმდინარე ეს მოსამზადებელი სამუშაოები იწმინდება, იხსნება მწვანე მასა, რაც რო შედება სტადიონის მშენებლობას და მიმდინარე ეს გზის შეყვანა. მისასვლელი გზის შეყვანა. გეოლოგიური დასკვნა არსებობს გენაცვლე, დადებულია, შემოძმებულია, ეს მოგეხსენებათ რომ იყო აუთვისებელი მონაკვეთი და ყველაზე უპრიანი ადგილი შეირჩა სტადიონის მშენებლობისათვის. ყველაზე მინიმუმ დასაქმდება 300-დან 500 კაცამდე. 8 წლის განმავლობაში ჩვენ გვესმის ყოველი არჩევნების წინ რომ სტადიონი აშენდება ბათუმში და მოიხსენება ბათუმს რა დიდი ტრადიციები ჰქონდა ფეხბურთთან დაკავშირებით. უნდა გითხრათ რომ 2 მილიონი არის გამოყოფილი ქალაქის აკრებულობ გამოყო, ეს ალბათ საწესიეთა ხარი პროექტი ალბათ მარტო პრეზიდენტ სააკაშვილის მოწონებულია, ფართო განხილვის საგანი არ ყოფილა ეს ქალაქში და იმ ადგილთან დაკავშირებით მე მაგალითად პირადად წინააღმდეგობა გავწევი, ჩვენო ფრაქციამ ხარი არ დაუჭირა, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ადგილი არის აეროპორტის გვერდით, ხარი არის მაგ ჭოროხის აუზიდან ყოველთვის ზღვიდან ხარი უქმნის, ის ადგილი სადაც ბათუმში თავიზოზე იყო სტადიონი, იყო ყველაზე კარგ ადგილას და უცხოეთის გუნდები ინდროიდა საბჭოთა კავშირის სპარტაკი, მოსკოვის ლოკომოტივი, დინამო და ასე შემდეგ ცსკა ჩამოდიოდნენ და აკაჯიოდნენ ვაფშე ბათუმის დინამო ხდებოდა. გავიარე გუშინ იმ ადგილას, ხოლო მოსწორებული ადგილია და რო ამბობენ რომ წელსა ნახევარში აშენდება სტადიონი, ერთად უნდა იყოს გაჩაღებული მუშაობა. მოგესწრებათ, ზაფხული არის და ყოველი დღე არა, გზა გაყავთ, ახლა ვიყავთ ჩვენ. არა, გზა გაყავთ, კი ბატონო, ადგილი არის მოსწორებული, ჯერ სამშენებლო სამშვები არ გაცხებული. ასე რომ ასეთი ტიპის პროექტები მე ბევრი მინახავს, მაგრამ შესრულებული ნამდვილად ცოტა. და ინფორმაციას არ თუ არც საფაშარის უღირებულების თაობას და არც შესყიდვის განხორციელების ფორმის თაობაზე ამ გამარტივებული წარება თუ დემდე.